იმედის დრე დაბრუნდა პირდაპირ ეთერში. დღეისათვის უშვილობა მთელი მსოფლიოსთვის საკმაოდ აქტუალური პრობლემაა. თუმცა სამედიცინო სფეროში ამ პრობლემის გადაჭრის გზად ინვიტრო განაყოფიერებას ხედავენ. რეპროდუქციულ მედიცინასა და ზოგადად ინვიტრო განაყოფიერებაში მნიშვნელოვანია სხვადასხვა გენეტიკური კვლევების ჩატარება და იმ თანამედროვე მეთოდოლოგიების გამოყენება, რაც სასურველი შედეგის მიღებას უზრუნველყოფს. დღეს ჩვენი სტუმარია ქალბატონი მანანა ქოჯიაშვილი, კარავს მედლაინის ინვიტრო განაყოფიერების დეპარტამენტის ხელმძღვანელი. მან დაამთავრა თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის სამკურნალო ფაკულტეტი და გაიარა კლინიკური ორდინატურა გინეკოლოგიაში. კარავს მედლაინში ინვიტრო განაყოფიერების წარმატების მაჩვენებელი 85% შეადგენს. მოგესალმებით, დიდი მადლობას მოგახსენებთ სტუმრებისთვის და პირველ რიგში გვაინტერესებს, რა სიახლეებია რეპროდუქციულ მედიცინაში, კერძოდ ინვიტრო განაყოფიერების კუთხით კარავს მედლაინში. მოგესალმებით, ინვიტრო განაყოფიერება კარავს მედლაინში და კერძოდ საქართველოში ნაბიჯ-ნაბიჯ მიყვება მსოფლიოში ბოლო მიღწევებს. ვიტყვი ასე, რომ საქართველოში ზოგადად ძალიან განვითარებულია ეს სფერო. ასევე, რა თქმა უნდა, კარავს მედლაინში დამსახურებით იმისა, რომ ყავს ძალიან გამოცდილი და მაღალი დონის ემბრიოლოგი, რომელთა წარმატების ფორმულა პრინციპში არის ემბრიოლოგის მაღალ გამოცდილებაში. ჩვენ ყავს თურქეთიდან მოწვეული ძალიან მაღალი დონის ემბრიოლოგი, რომლის ოქროს ხელებით ძალიან ბევრ კეთილ საქმეს აკეთებს. დიახ. და მინდა ვთქვა, თქვენ ახსენეთ ამ შემთხვევაში გენეტიკური კვლევები, რაც პრინციპში არის სიახლე და ჩვენ ძალიან აქტიურად თანამშრომლობთ გენეტიკის ეროვნულ ლაბორატორიასთან. ვიტყვი კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ საქართველოში ადრე არ იყო და დღეს არის ძალიან მაღალი დონის გენეტიკის ეროვნული ლაბორატორია, რომლებიც გვიხორციელებს ზუსტად იმ კვლევებს, რომელიც მსოფლიოს ნებისმიერ წამყვან ქვეყანაში, ამ შემთხვევაში მე ვიტყვი, რომ ამერიკაში, რა კვლევებიც კეთდება, ზუსტად იგივე კვლევები შეგვიძლია გავაკეთოთ ადგილზე. ანუ ჩვენ პრეიმპლანტაციური დიაგნოსტიკა არის PGD, PGS-ი, რომელიც მოიცავს იმას, რომ სანამ ემბრიონს გადავიტანთ, მის შესახებ ვიცით ფაქტურად ყველაფერი. როგორი ემბრიონი გადაგვაქვს და როდის ხდება, საინტერესო, აი გარდაუვალი როდის ხდება ხელოვნური განაყოფიერება, როდის მიმართავთ ამ მეთოდს? იცით რა, რეალურად როდესაც მრავალჯერ ვიმეორებთ ხოლმე აი ამას და კიდევ გავიმეორებ, რომ უშვილო წყვილი ქვია წყვილს, რომელიც ერთი წლის განმავლობაში რეგულარული სქესობრივი კონტაქტის შემდეგ მაინც არჩება, ვთქვათ, არდგება ორსულობა, მაგრამ მაშინვე, რა თქმა უნდა, ინვიტრო განაყოფიერებას ჩვენ არ მივმართავთ. ძალიან ადრეულ სტადიაზე მივმართავთ, თუ მათ ქორწინება განახორციელეს ასაკში უკვე. რადგან თითოეულ ასაკი რა არის? ასაკი არის 35 წლის ზემოთ. ვიწყებთ, რა თქმა უნდა, სპერმოგრამის კვლევით, ქალის გენიტალური ორგანოების გამოკვლევას და ჰორმონალური სტატუსის დადგენა. თუ ამ ხრივ არის ყველაფერი კარგად, შესაძლებელია, რომ ამ ხრივ იყოს ყველაფერი კარგად, რა თქმა უნდა, მივმართავთ სადიაგნოსტიკო ლაპარასკოპია, ჰისტეროსკოპიას, რადგან როგორი მაღალი დონის აპარატიც არ უნდა ქონდეს ულტრაბგერის, ჩვენ მოგეხსენებათ, გვაქვს 2016 წლის ვოლუსონ E10, რომელიც არის საექსპერტო აპარატი და ითვლება ახალ სიტყვად ულტრასონოგრაფიაში. ჯერჯერობით ამის იქით უკეთესი არაფერი, ვთქვათ, შეუქმნიათ სპეციალისტებს. მაინც კითხვის ნიშნები არის ხოლმე, როგორი კარგი, ვთქვათ, აპარატიც არ უნდა ქონდეს. და ამიტომ ლაპაროსკოპია და ჰისტეროსკოპია არის ოქროს სტანდარტი უშვილობის მკურნალობის და დიაგნოსტიკის და მივმართავთ ამ მხრივ ლაპაროსკოპიას და ჰისტეროსკოპიას. თუმცა არსებობს გაურკვეველი გენეზის უშვილობა და უკვე გაურკვეველი გენეზის უშვილობის დროს წყვილს ვურჩევთ, რომ რადგან მაინც არ ხდება ორსულობა, მათ ჩაიტარონ ინვიტრო განაყოფიერება. კი ბატონო, და ოპერატესობაზე როგორ გითხრათ, კარავს მედლაინის რითი არის განსაკუთრებული? იცით რა, აი ჩვენ ვახსენეთ, რომ არის 85% პრინციპში არის ძალიან ცოტა კლინიკაში მსოფლიოს მასშტაბით. იცით რატომ? აქ არის პოლიტიკა სხვა, გააჩნია რა პოლიტიკა აქვს ამ შემთხვევაში თვითონ კლინიკას. პოლიტიკა არის ის, რომ ჩვენ წინასწარი დიაგნოზით ვიცით, რომ პაციენტს მის საშვილოსნოში
შვილი არ ეყოლება. ახლა ჩვენ ჩვენ უნჯობესია დავზოგოთ ეს წვილი, ვუთხრათ წარე სიმართლე და არ გავაკეთოთ ეს. ყველა არ გავაკეთოთ. არ გავაკეთოთ, რადგან საქართველოში მოიხსენებათ ლეგალურია სუროგაცია, დონაცია და თავიდანვე ვუთხრათ, იმიტომ ძირითადად ის როგორ ხდება, მოდი მაინც ვცადოთ, არ გამოძდით, ეს კლინიკას ეთვლება უარყოფით პასუხში და ჩვენ რომ არ ჩავხდებათ ეს სტრესი თანხა ყველაფერი ეცა. სტრესი ძალიან დიდი, ჩვენ გვჭირდება ფსიქოლოგების ჩართვა და მყავს ძალიან მაღალი დონის ფსიქოლოგი, რომელიც ერთვება ამ საკითხში, რომ მათ გადააჭრევინონ ეს პრობლემა. დიდი მადლობა მომზადებისთვის, ჩვენი სტუმარი იყო მანანა გოჯიაშვილი, კარავს მედლაინის გინეკოლოგი. მადლობა კიდევ ერთხელ.